ოფიციალურად ჯოაო კანსელუ ბარსელონას ფეხბურთელია. დაბრუნდა ისევ კლუბში, ისევ 2 ნომრიან მაისურს მოირგებს და პირველ რიგში უნდა დავიწყო იმით, რომ თუ რატომ არის კარგი ჯოაო კანსელოს ნაირი ფეხბურთელის ყოფნა ნებისმიერი გუნდისთვის და ამ შემთხვევაში კონკრეტულად ბარსელონასთვის რა თქმა უნდა, არა იმიტომ, პირველ რიგში უნდა აღვნიშნო ის, რომ არა იმიტომ, რომ კარგი ფეხბურთელი არა იმიტომ, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს მიღებული, არა იმიტომ, რომ საკმაოდ მაგარი სკილები აქვს და ძალიან ბევრ ასპექტში შეუძლია კლუბს გამოიყენოს იგი შეტევით თუ დაცვით ფაზაში და ასე შემდეგ. საკმაოდ მრავალფეროვანი ტიპია მოედანზე, ბევრი განსხვავების შექმნა შეუძლია, ასე ვთქვათ. ეს ყველაფერი რო გვერდზე მივწიოთ ცოტა ხნით, ჩემთვის პირადად, რაც თანამედროვე ფეხბურთში ძალიან მაკლია ხოლმე და ძალიან ბევრს გვაკლია დარწმუნებული ვარ არის ის, რა დამოკიდებულებაც აქვს მას ბარსელონას მიმართ. იმდენად სიგიჟემდე უყვარს აქაურობა, იმდენად სიგიჟემდე უყვარს გუნდი, მოთამაშეები, მოედანი, ხალხი, ყველაფერი, რაც ბარსელონას უკავშირდება, რომ არ ვიცი, ალბათ ერთ-ერთი ტოპ 3 ადამიანში შევიყვან ბოლო წლებში, ვისაც ყველაზე მეტჯერ უთქვამს, რომ ეს კლუბი სიგიჟემდე უყვარს და ყველაზე მეტჯერ უკოცნია ბარსელონას გერბზე, როცა გოლები გაქონდა, როცა ასისტებს აკეთებდა და ასე შემდეგ. და რატომ ვამბობ ამ ყველაფერს? რეალურად ძალიან აკლია თანამედროვე ფეხბურთს მსგავსი პერსონაჟები, პირდაპირ გაგებით, მსგავსი ტიპაჟები, მსგავსი ადამიანები, რომლებსაც ესე ერთგულად, ესე უანგაროთ, ესე სიგიჟემდე, ესე ვნებით და რაღაცნაირი სხვა დამოკიდებულებით უყვარს გუნდი, სადაც თამაშობს, სადაც ეამაყება თამაში. მოკლედ, ჯოაო კანსელო არ არის მხოლოდ ერთი კარგი, საკმაოდ მაღალი დონის მოთამაშე გუნდისთვის. ჯოაო კანსელო არის ერთი დიდი გულის მქონე ადამიანი, რომელსაც სიგიჟემდე უყვარს გუნდი და ამ გუნდისთვის შესაძლოა თავი გაწიროს, ისეთ დონეზეა შეყვარებული, ისეთ დონეზეა მონდომებული და დარწმუნებული ვარ ამ ძალიან დიდ ნებას, ამ ძალიან მაგარ დამოკიდებულებას კლუბის მიმართ საბოლოოდ მოაქვს ინდივიდუალურადაც და გუნდისთვისაც საკმაოდ დიდი წარმატება.